მეტი საქმე არა მაქვს, რომ ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენგან დაგაბარო და გაგკრებიო. გუძლია მაყურებელს შევთავაზოთ პირდაპირ ეთერში პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის შეხვედრის კადრები. გუძინავენიშვილი სწორედ ამ წუთებში მივიდა პრეზიდენტის რეზიდენციაში. პრეზიდენტი და პრემიერი მიესალმნენ ერთმანეთს და ახლა ერთმანეთს ესალმებიან ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების გუნდების წევრები. ეს არის საკონსულტაციო გუნდები, რომლებმაც საბოლოო მოლაპარაკება უნდა გამართონ ხელისუფლების გადაბარების თაობაზე. ეს